Marian Cancıkava. Ცნარი მასხვება ჩემი გული ნარი გეძახი გამიღე კარი სანამ მეყვარები მოვანათ ესადიანი შენი თვალები თუ მიქრის რო მიქრის კარი შენთან ყოფნამ სურს გეძახი გამიღე კარი სანამ უპარხარ გულს გეძახი გამიღე კარი სანამ მეხვარები მოვანათ ესადიანი შენი თვალები შენთან ხოლამ სურს გეძახი გამიღე კარი სანამ უპარხარ გულს მოვანათ ესევდიანი შენი თვალები ნიჟარაძე ფერზე წამოდგა. ბრავო მარიამ, ძალიან მაგარი გოგოა. მთელი საქართველოს სუპერშტეკული გისმენდა. ოჩო. სოფო. გისმენთ როგორ მოგეთ მარიამ. ანუ რომ აქ იყოს ორნი ვიდგებოდით ერთად. ხალხი არ მაწდის უკრე ლაპარაკს, ისეთი მაყვილია შენი ნამღერი. მარი. მოკლედ მე შემიძლია ერთი თქვა რომ ადრეც მითქვამთ რომ აი რაღაცა გულში თუ არ გაქვს თუ არ გაქვს ის გრძნობა ეს მუსიკისადმი დამოკიდებულება ეს მუსიკალურობა აი ესე ვერ იმღერებ და რაც თავარია ქართული სიმღერა ყოველთვის უჭირთ პატარებს მით უმეტეს და მარიამისგან რომ ეს მოდის ეს გაქვს და ეს მას აქვს არაერთხელ მითქვამს და დღეს კიდევ ერთხელ დაამტკიცა ძალიან რთული მისია ქონდა რომ ნინო ქათამაძის სიმღერა შეესრულებინა და აბსოლუტურად არ მიბაძა მას თავისი ინდივიდუალიზმი ანახა ამ სიმღერაში და ძალიან ლამაზი ვერსია შემოგთავაზა. ბრავო მარიამ. მადლობა სოფო. თამთა შენ როგორ მოგეწონა მარიამის შესრულება? მადლობა მარიამ. მეც ძალიან აი მთელი გულით გეუბნები, ძალიან მომეწონა შეასრულე არა მხოლოდ ჩემთვის საყვარელი სიმღერა, რომელიც ძალიან მიყვარს. ალბათ მთელი ქვეყნის საყვარელი სიმღერა და საყვარელი მომღერლის. პატარა ხარ ჩემი აზრით ამ სიმღერისთვის, ანუ დიდი ემოცია ჭირდება და ცოტა გამოცდილება იმღერო ეს სიმღერა იმ ემოციით, რა ემოციითაც უნდა იმღერო, მაგრამ მე არ ვიცი ამ პატარა ადამიანში სად მოიპოვება ეს ემოცია. მართლა არ ვიცი. ალბათ შენი ასაკის ადამიანებში და მომღერლებში მეც ალბათ ვთვლი, რომ ყველაზე ემოციური, რაც მინახავს და მსმენია შენ ხარ. მადლობა თამთა. და ნახოთ რას ფიქრობს გიორგი გაბუნია. აი ეს ხელებს რო იზამს ხოლმე, ეს იგი ნიშნავს რომ რაღაცა უნდა გასწუდი. ანრის სახე. არა მარიამზე. მინდა ვთქვა რომ ანრიმ შენმა მენტორმა ძალიან ბევრი დაკარგა რომ აქ არ არის ახლა და არ მოისმინა ეს არაჩვეულებრივი ნამღერი. ხან კვიპროსში რომ ყოფილა გაჭედილი, ხან ახლა დობოდედოვაში რომ გაეჭედა, ეს ერთი ადამიანი რანაირად ეჭედება ამდენ ადგილას? ალბათ არეტება იმ კარებებში და იმიტომ ეს უჭირს უკან დაბრუნება. მარიამ,
აი ეს გრძნობა, რომელიც იარა ერთხელ ამიხნიშნავს, რომელსაც შენ აქსო მთელ სიმღერაში ოღონ, ეს არ არის ერთი და იგივე ძაფი, რომელიც მიყვება სიმღერას. არა, ეს არის ძაფი, რომელიც იმის დამიხვედით, როგორ არის საჭირო, სულ ფერს იცვლის. და ეს მაოცებს, არის ერთი ხაზი, რომელიც მიყვება, მაგრამ ყველაფერი, ცისარტყელას ყველაფერი გადადის ხოლმე და ამას შენ ასე მარტივად რომ აკეთებ, ეს ნამდვილად გასაოცარია. შენ ძალიან ძლიერი კონკურსანტი ხარ და ზუსტად ის გიყურებს ნახე. კი, რასაც ოფო ამბობდა, ნინო ქათამაძის ეს სიმღერა, რომელიც ყველას მოსწონს ზუსტად ისე, როგორც მას ასრულებს ნინო ქათამაძე, ძალიან რთულია შეასრულოს სხვანაირად და მაინც მოაწოდო მაყურებელს და მოგეწოდათ თუ არა. ეს ძალიან მოგეწონათ, მაშინ აუცილებლად დაურეკეთ, გახსოვდეთ რომ დღეს ვირჩევთ ფინალისტებს, თქვენი აქტიურობა არის ყველაზე მთავარი დღეს. 6 ნახევარ ფინალისტიდან 3 დატო ეს პროექტს, აუცილებლად იაქტიურეთ რაც შეიძლება ბევრი, რომ მარიამი გადავიდეს ფინალში. მისი ნომერია 093-313-12. ოღონდ მისას ყველაზე მეტი ხმა ექნება ფინალში მოხდება, ხოლო დარჩენილი ორიდან კი მენტორები აირჩევენ მესამე ფინალისტს. გავასილოს სცენიდან მარიამ ჯანჯღავა. გამოიწერე ჩვენი აქტი. ამისათვის დააჭირე გამოწერის ღილაკს.